10 ყველაზე მდიდარი ქართველი. მეორე ნაწილი. მეთერთმეტე ადგილი, ვახტანგ კარიჭაშვილი, 317,9 მილიონი, მთავარი ბიზნესი, ქართული სპირტი. მეთორმეტე ადგილი, მაკა ასათიანი, 306,9 მილიონი, მთავარი ბიზნესი, Tradestone Iberia. მეცამეტე ადგილი, ლევან ფხაკაძე, 301,3 მილიონი, მთავარი ბიზნესი, ალმა. მეთოთხმეტე ადგილი, სოსო ფხაკაძე, 292 მილიონი, მთავარი ბიზნესი, ალმა. მეთხუთმეტე ადგილი, მინდია საბანაძე, 291,9 მილიონი, მთავარი ბიზნესი, სითი მოლი. მეთექვსმეტე ადგილი, თემურ კოხოძე, 288,5 მილიონი, მთავარი ბიზნესი, თეგეტა. მეჩვიდმეტე ადგილი, მამუკა ტოგონიძე, 291,6 მილიონი, მთავარი ბიზნესი, თელასი. მეთვრამეტე ადგილი, მამუკა ხაზარაძე, 278,7 მილიონი, მთავარი ბიზნესი, TBC ბანკი. მეცხრამეტე ადგილი, გიორგი დიასამიძე, 228,3 მილიონი, მთავარი ბიზნესი, თოდუას კლინიკა. მეოცე ადგილი, დავით ბეჟუაშვილი, 225,8 მილიონი, მთავარი ბიზნესი, GIG.